Άρης του Αρέας, δεν ζωμπαρίε. Άβατον. Δεν ζωμπαρίερι. Κοντεσάτη δεν ζωμπαρίερι. Βάει, πέτα, καμαρτζομάτ. Καμαρτζομάτ. Τσου. Να γάτσεις σώμα μέσα. Άτσιν! Λάει, χωπατώνω και μου, λάει. Ότι είσαι προπεσιούλη και όμως. Είσαι εκεί. Χωσέ Μαντζουλέτε σάχελ Τζαγκουάρι Μαντώνα. Ρωγόρ μη χουαρτά μητιό. Σάχελ Μαντώνα. Και μη σου ζέρκο. Κατά βαρχού για σάχελ. Γέλα σου σάχελ. Είσαι αγάρτσι. Είσαι ρά μικρές. Τα μαξιέ τα μάμκο. Τα μάμκο. Τα μαξιέ τα μάμκο. Γέρ ασε μου ούλωτ νελα τρόσκε μου βαρδεύει. Άμι μασχυράκου για ρες τώρα. Τα ρε και σε καλή ανταμιέρο. Καμάπτχε. Ήγνεπα τι το έλειγε, σαν ψαρεούλες. Χωσέ είναι. Αν μασάζτε και έτσι. Α, τούντας. Τούντας μασάζ. Α, γέρ, σαν μομαγενίτ, σαν μομζεύνετ, σαν τσαμοτζέ. Έρθει, τρίπουλη σαχτά, τσέμ σκοβεί του άρα. Όταν χωσέβει τώρα, σαν τσαμοτζέ. Γέρ, βάλω, εσέ, μόσουλας χωγάσια. Αμάτμα η καμπάβη ατέχες. Αμάτμα η καμπάβη δάτσιες. Έρθει, ίσκαβδα, ράκουια. Μουτμή μικλή, ατφιτσαλία, ჩემთან დადის და ისეთი ამბავი ატეხეს კუდამოძუებული გარბო და სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. კუდამოძუებული. ის რო ეს გაგიჟებული ახლა ვინმე შეხვედროდა, შეხვდეს გზაში და უკბინოს. რას ფიქრობ, დანერთი არ მეორე გამაგები. ჩვენ წინაპრები, ჩემი თაობა 6 იყვენ მზარეულები. ბაბუა ჩემი. ხო. დიდი ბაბუა ჩემი ტიტანიკზე მუშაობდა მზარეულად. აა აისბერგმა რო ჩაძირა, იმაზე ამბობთ ალბათ, ხო? ეს აისბერგმა იყო ოფიციალური ვერსია და სინამდვილეში გეტყვით რა მოხდა მან. ესე იგი, გაურეცხავმა პამიდორმა დაატრიალა ეს უბედურობა ყველაფერი. ხო და მერე ტუალეტები იყო გემის თავში და ბოლოში და ეს ხალხი რომ იცვიდა, სულ ყველა გადატყდა გემის შუაში. ასე იყო. ესე იგი, რაზე მწყდება ბიჭო? რაზე მწყდება გული? რა მინდა რო თქვა? მე დამიწუნე სისუფთავე ბიჭო. სისუფთავე დამიწუნეს მე. მე რო სისუფთავე დამიწუნებ ადამიანი მე. გადააქციის ვის რა უნდა უთხრა გენაცვალე რა. ეს ჯერ თაგვიო თაგვის სამზარეულოში რა მოხდა? თაგვი არ არის არსება, სულიერი არ არის, შვილები არ ყავს იმ თაგვს, არ უნდა ჭამოს რამე. მაგრამ თაგვის შვილები კი არა, ჩემი არ შეგწოდებიათ ისა დამიყურეთ ის რესტორანი. თაგვის შვილები შეგეწოდება და თქვენ? ღორის ხორციო ბიჭო, ღორის ხორცი დევს და გაურეცხავ თეფსზე. დედა! ვიცო, მაგა დაკვრა ნერის ღორი მუხის მარკეტზე გადიგა მომიოდა. ზაღლიო, ზაღლი იდგაო გარეთ, წადი რო იწვებოდა და კუც აკიცინებდა. ჯერეთი, არა ჰიგიენურიო. ის ზაღლი განაცვა ნაგვერცხალ ზუნიავდა თუ არ შეიძლება რამეს ერაპირებდა. ხო, მერე ბოლოს რა მითხეს თუ ისე? ჩვენი რო არ გჯერავ, აგე რა საჩივრების წიგნი გადამიშალეს. ჩემი რესტორნის საჩივრების წიგნი შეხედეო აგერო, ა? ლაზვაგინების მეტი რა წერიო? იქ განაცვალე მე პიროვნულად ვაგინებდი. დედას ვარ საჩივრებს აფერი არ ეცარა ჩემ. თქვენ, თქვენ კიდე არ იცით ჯერ რა ჩაიდინეთ. კიდე ვერ ხვდებით რა ჩაიდინეთ. დააკვირდი ახლა აგიხსნი ამ წუთში. ესე იგი, ხო იკლებოდა საქონელი? ამ საქონელს ყიდულობდა კასაბი. კასაბის გაყიდულობდი მე, მიმქონდა რესტორანში. მე ამას გავაკეთებდი, ჭამდა კლიენტი. ის კლიენტი ხო იწავლებოდა? მიდიოდა ექიმთან. ექიმი გამოუწერდა წამალს, მიდიოდა აქტიაში, ყიდულობდა წამლებს. თქვენ ჭუჭიარი რესტორანი ეძახის და მთელი ეკონომიკა ჩემზე იყო აწყობილი. თქვენ დაანგრიეთა დედა, ანუ ესე იგი რა საჭმელები მქონდა ბიჭო? სადა მხე? აა, ნახე. ე, ჩაკაფული სუნი არ. ჩაკაფული. ხალხი ბოლომდე კი არ ჭამდა.
ცოტა ზიტოვებდა ასე მოისვამდა მე რაღაც დადიოდა ბედნიერი გახარებული რა. ხო. ნახე, მარა, მარა მე მაი ყოდამტოვეთ ისე. მაიც არ იკარგება ნიჭიერება, გენაცვალე. გვეგონიო თუ მუშევარიო არა, არა გვერდზე კლინიკაში დავისხე მუშაობა. კლინიკაში დიდი განსხვავება კი არ ყოფილა ცოტა შორის. თეთრი უნდა გეცოს ხალათი ეს. მარტო ქუჩია სხვაობა. გადამედი გვერდზე. აი, გენაც ეს რო იცოდეთ, მაინც რატო ვიყავი ახში მოთებული, ვიდრე წავედი ახლა მე გენაცვალე. ჩემს ფარი დაგვიტოვე, ექიმო. მოგც თუნდა ახლა ვიტოვე, თუნდა. აში გესტუმრებით. მომზადე, სხვა დროს ერთხელ მელოდებია ჩემს რესტორანში მოწავლული პაციენტები, ჩემს უკეთესად ვინიცის რა მოწავლა ახლა მაგ. წავალ მივხედავ. ამა კარგად ძანდებოდეთ, კარგად იყავით ფარი. ზესო ფარი. ზესო ფარი. ნუ მე, კომენტა ჩვენ დაგვინგრევია.